მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტების ტარო, აი ეს ტარო, რომელიც შეყვარებულთა თემაზე გვესაუბრება, თუ როგორ იქნებით კონკრეტულ პიროვნებასთან, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამ ურთიერთობაში, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა და როგორ დაგვირგვინდება. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის წითელ და შავ ბრილიანტებს. ტაროს ვშლით ასეთ თემაზე: რას გრძნობს, როცა გეხებათ? მისი გრძნობები, მისი ფიქრები, მისი მიზნები, მისი ჩანაფიქრი. ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, თუ როგორ განვითარდება მოვლენა, ვისაც აინტერესებს პროგნოზი, თუ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, რას თქვენ ჯერ არ იცით, მაგრამ ტარო იცის უკვე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ ტარო სარხი, ვისაც არ გამოგიწერია და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ შემდეგი ვიდეოები არ გამოგრჩეთ. კარგი, დავიწყოთ. პირველი შეკითხვა, როგორც გითხარით, სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. ამ სქემაზე იქნება განლაგებული 7 შეკითხვა. პირველი შეკითხვა ასეთია: თქვენ ორნი როგორ ხედავთ? თქვენ ორს და რო როგორ ხედავთ? პირველი. მეორე: თქვენ მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ? ტარო შეიძლება თქვენს თვალწინ. აქ გაყალბება უბრალოდ შეუძლებელია. მესამე, თქვენ მის თვალში ვინ ხართ? ვინ ხართ თქვენ მის თვალში? როგორ თვალზე გიყურებთ? მეოთხე: ბედნიერი ის თქვენს გვერდით, როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას? რამდენად ბედნიერია ის ადამიანი თქვენს გვერდით? მისი ბედნიერება თქვენს გვერდით ყოფნის დროს. მეხუთე: თვალთმოქცობა თუ რა არის? როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ ხედავს მის საქციელს? მეექვსე: ურთიერთობა, გართობა თუ ურთიერთობა სამარადისოდ ერთად ყოფნის სურვილი? ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო. ურთიერთობა, გართობა თუ ურთიერთობა სამარადისოდ ერთად ყოფნის სურვილი. და მეშვიდე: თქვენ ერთად ბოლოს. აი ეს რამდენად ადასტურებს ტარო აი ამ შეკითხვებზე პასუხს: თქვენ ორნი, თქვენ მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ, თქვენ მის თვალში ვინ ხართ, ის ბედნიერი თქვენს გვერდით, ის თვალთმაქცი თქვენთან, როგორ ხედავს ამას ტარო? ურთიერთობა, გართობა თუ ურთიერთობა სამარადისოდ ერთად ყოფნის სურვილი? თქვენ ერთად ბოლოს. ნახოთ. პირველი: თქვენ ორნი როგორ ხედავთ თქვენ ორს? თქვენ ორს აი ასე ხედავთ. აქ მესამე პიროვნება ზედმეტი ვიღაც, მესამე პიროვნება, რომელიც რაღაცა რაღაც თავის ენერგეტიკით შხამავს ამ ურთიერთობას. შეიძლება ის იყოს მამაკაცის მხრიდან, შეიძლება იყოს ქალბატონის მხრიდან. გაშლა ეხება ორივე სქესის წარმომადგენლებს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. ესე იგი, ეს არის ჩარევა, მესამე პირის ჩარევა ამ ურთიერთობაში. ეს შეიძლება იყოს ფიზიკური ჩარევა, შეიძლება იყოს მენტალური, სიტყვიერი, შეიძლება იყოს ენერგეტიკული ჩარევაც. რამდენადაც, როგორც ვიცით, უხილავათ შეუძლიათ ენერგიებს, რომ გვავნონ. მეორე შეკითხვა: თქვენ მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ? თქვენ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ. ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც სერიოზული ურთიერთობა აი ამ არკანის მიხედვით. ამ არკანის მიხედვით თქვენს
პარტნიორს არ აინტერესებს სხვა არავინ, მხოლოდ თქვენ. მხოლოდ თქვენ ხართ მისთვის მნიშვნელოვანი. ეს არის რომანტიკული შეხვედრა, რომელიც გელოდებათ. მესამე, თქვენ მის თვალში ვინ ხართ? ვინ ხართ თქვენ მის თვალში? საკმაოდ მომთხოვნი და იცით როგორი პიროვნება, თუ თქვათ რამე არ მოეწონა, ხო? იმას ან გეტყვით, ან შეიძლება ზურგი შეგაქციოთ. ძალიან ისეთი ხისტი ხასიათია მასში. დამალული, ჩამალული. მაგრამ ეს პიროვნება არის სამართლიანი. შეიძლება იყოს პროფესიით იურისტი, ექიმი, ან სამხედრო პიროვნება, ან პოლიციელი. მოგეთ პიროვნება, რომელიც ატარებს ფორმას. აი რაღაც, მისი სამსახური მოითხოვს ფორმას. რაღაც იცით რა, თავისი პროფესიიდან გამომდინარე და თავისი საქმიანობიდან გამომდინარე ეს პიროვნება არის თითქოს გამკაცრებული. ზოგადად და ეს სიმკაცრე შეიძლება თქვენზედაც გავრცელდეს რაღაც მეტნაკლებად, მაგრამ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. მესამე, მეოთხე, ბედნიერება. როგორ გრძნობთ თავს ეს პიროვნება, მისი ბედნიერება როგორ ხედავს მას, როგორც ბედნიერს ტარო? მეოთხე, ეს პიროვნება თქვენს გვერდით ძალიან ბედნიერია. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, თქვენს გარდა მას სხვა არავინ არ აინტერესებს. ეს არის სასიყვარულო გზა, ეს არის სასიყვარულო შეხვედრა, კოცნა, მოფერება, დროის ტარება, დღის განმავლობაში პერიოდი, დღე, უფრო დილით, დილის საათებში. შემდეგ, მეოთხე, მეხუთე, როგორ ხედავს ტარო? მის თვალთმაქცობას ხო ვერ ხედავს შემთხვევით? აბა ვნახოთ, შემთხვევით ადგილი ხომ არ აქვს მის თვალთმაქცობას. თვალთმაქცობა აქ არა, მაგრამ დესტრუქციული ენერგიები ნამდვილად მოდის მისგან. დესტრუქციული, ანუ როგორ იცით, ამ პიროვნებას შეუძლია ესე შეიცვალოს უცბად ხასიათი და დაანგრიოს ეს ურთიერთობა, მაგრამ ეს იქნება ძალიან სპონტანური, ეს იქნება ძალიან ემოციური, ეს იქნება, ნუ რაღაცა სასწაული უნდა მოხდეს, უნდა იყოს რაღაცა ძალიან გამწარებული, უნდა იყოს ძალიან გაბრაზებული. ნუ თქვენ დიდი მონდომებით უნდა ეცადოთ, რომ აი ასეთნაირად, აი ასეთი ენერგიები რომ გამოიწვიოთ ამ პიროვნებისაგან. წინააღმდეგის შემთხვევაში ეს პიროვნება, აი ხო გეუნებით, შეიძლება ისეთი ენერგიები წარმო, როგორც აი ქარბორბალა, რომელმაც შეიძლება ყველაფერი გაასწოროს და გაანადგუროს, რაც კი შექმნილა ამ ურთიერთობაში. ამიტომ ფრთხილად იყავით, გაუფრთხილდით ამ პიროვნების ნერვულ სისტემას. იმიტომ რომ პიროვნება, რომელსაც აქვს რთული სამსახური, რთული სამუშაო, მას ნერვები ისედაც დაწყვეტაზე აქვს და ამიტომ ნუ გამოცდით მის ემოციებს და ნერვებს. აი ეს რჩევა მაქვს ხოლოდ. ნუ გამოცდით მის ნერვებს, ნუ აეჭვიანებთ და ნუ ითამაშებთ მის ნერვებზე. შესანიშნავი ადამიანია, შესანიშნავი მეგობარია, შესანიშნავი გვერდში მდგომია. შეიძლება, ესე იგი, დაგეხმაროთ ყველაფერზე. როგორც აი ზურგის ქარი, აი ისეთია, წაგეშველებად ყველაფერში გესმით, დამხმარე, დარდის გამზიარებელი. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუნებით, ამ პიროვნებას შეუძლია, რომ მისი ბუნებაა ესეთი, რომ აი ყველაფერი გაასწოროს მიწასთან ერთ წამში. დესტრუქციული ძალები შეიძლება მერე ძალიან ინანოს, შეიძლება აი ძალიან დაითრგუნოს, მაგრამ რაღაც აფექტური მომენტი შეიძლება იყოს. ამიტომ ნუ გამოცდით მის გრძნობებს და ნერვებს. შემდეგ, მეექვსე, ურთიერთობა გართობა თუ ურთიერთობა სამარადისოდ ერთად ყოფნის სურვილი. ისეთ რა არის, ეხლა ეს ურთიერთობა არის გართობაც, ნუ პიროვნება კარგად გრძნობს თავს აშკარად და არის სამარადისოდ ერთად ყოფნის სურვილიც. 10-იანი მონეტები ამოდის აქ. 10-იანის მონეტები, ეს ზოგადად მოიაზრება
ოჯახთან, ყველაფერთან, წარმატებულობასთან, უძრავი ქონების შეძენასთან, ფინანსურ წარმატებასთან, კარიერულ წარმატებასთან. ათიანის მონეტები, ეს არის სერიოზული არკანი. ეს პიროვნება სერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას. ეს პიროვნება მოიაზრებს ამ ურთიერთობას, როგორც სამუდამოდ ერთად ყოფნის სურვილი. აი ეს არის. ეს პიროვნება ეხლა ამ ურთიერთობაში ძალიან კმაყოფილია. ძალიან კარგად გრძნობს თავს. მეშვიდე, თქვენ ერთად ბოლოს. აქ ამოდის ცხრიანის გული. სურვილის ასრულება. სურვილის ასრულება, როგორც თქვენი სურვილის ასრულება, ისე მისი სურვილის ასრულება, რომ თქვენ იყოთ ერთად. Ну, ესე იგი, თქვენ ამოდიხართ ყველგან ერთად. აი ნახეთ. 1 2 3 თელი სასიყვარულო არკანები, მოკლედ აქ არის თავმოყრილი. აი ამ გაშლაში ნახეთ, შეხედეთ. სასიყვარულო რომანტიკული არკანები. სურვილი ამ ადამიანის და თქვენიც, რა თქმა უნდა, ბედნიერი ამ ურთიერთობაში. ბედნიერი, ეს არის ამავე დროს გართობაც, ბედნიერად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში და ამავე დროს მოიაზრებს აი ამ ურთიერთობას, როგორც სამარადისოდ ერთად ყოფნის ჩანაფიქრი, სურვილი, რომ იყოს თქვენთან სულ. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ პიროვნება, რომელიც ამოდის თავის სიტყვის პატრონი. თავის სიტყვის პატრონი იცის, რაც უნდა. და ერთადერთი კიდევ და კიდევ ვიმეორებ, როგორც აი წყალქვეშა დინებები, რომ მიყვარს ეს გამოთქმა, წყალქვეშა დინება ამ ურთიერთობაში, რაც სიფრთხილით უნდა გაიაროთ, თუ რა თქმა უნდა თქვენ გიღირთ ამ პიროვნების შენარჩუნება, ნუ გამოცდით მის ნერვებს, ნუ გამოცდით მის თავმოყვარეობას და პატივმოყვარეობას. იმიტომ რომ პიროვნება, რომლის სიტყვასაც დააიგნორებთ, რომელსაც პატივს არ სცემთ, ეს არის პიროვნება, რომელსაც უყვარს ყურადღება, რადგანაც თვითონაც გასცემს დიდ ყურადღებას. პატივის მცემელია, ისმით, შეუძლია დიდი გრძნობები გასცეს, დიდი ენერგია გასცეს. და თუ თქვენ ამას ვერ დაინახავთ, მაშინ შეიძლება ხოხულასავით დაანგრიოს ეს ყველაფერი ისევ თვითონ, რაც შეუქმნია, ისმით, აი ამ ურთიერთობაში. თვითონე შეიძლება დაანგრიოს, ასე რომ შეიძლება ძალიან ძალიან გეწყინოთ მერე. თვითონაც განადგურდება, ძალიან განცდებში იქნება და თქვენც, რა თქმა უნდა, თქვენ არ უნდა გაუშვათ ეს შანსი ხელიდან. ასე რომ ძალიან გონივრულად იყავით. ასეთი ინფორმაცია ამოვიდა იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს, თუ რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება, როცა თქვენთან ახლოს არის, როცა გეხებათ. აი ჩემოკარგებო, ამას გრძნობს ეს პიროვნება, რომ თქვენ ხართ ძვირფასი იმისთვის. თქვენ ხართ ძვირფასი იმისთვის, ის თქვენ არ დაკარგავთ, თუ ისევ თქვენ არ გააფუჭებთ ამ ურთიერთობას. თქვენზეა დამოკიდებული ამ ურთიერთობის სიცოცხლეც, გახანგრძლივებაც და დაგვირგვინებაც. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ ეს სამი არკანი მშვენიერი ინფორმაციით. და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც მადლიერების გამოხატვა. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი ტაროსთან. მე შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. გისურვებთ ბედნიერებას, სურვილების ასრულებას და ამ ურთიერთობის აი ესე დაგვირგვინებას, აი ასეთი ურთიერთობის დაგვირგვინებას. ორმხრივ სიყვარულს, რა თქმა უნდა, ღვთისმფარველობას და თუ ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.